ხაჭაპურის გადამყვანი წარმოგიდგენთ. მეგობრო, შეხედეთ როგორი საჩუქარი მომიტანეს, ჯერ შეფუთვა ნახეთ. როგორი ორიგინალური შეფუთვა. ეს არის Dream Card-ი. რა არის, როგორ არის, მაგას მე თვითონაც გავიგებ. ეცოთეთ, შეხედეთ შიგნით რა სიმამაზეა. ნახეთ რა ლამაზობა. გიორგი ვარდოსანიძე ვიშლის ჯი. აი ამ ადამიანმა მომიტანა ეს საჩუქარი. ისტისაც ძალიან მადლობელი ვარ. რა საკეთე? ბრავო. გამომხედე აქეთ, რა საკეთე? მოკეთ. არის საჭმელი. ეგეი кайა კი? აა, ცივია თუ გასაცხელებელი. რა ჭირს ვიჭე რა უქენი? ეშველება ბოდი შექიმ. ეშველა. შო? რა кайა რო იცი ხო? ეს რო არ ყოფილიყო მე ტურნეში დამერხებოდა მართლად აი ხო არ დაგეხმაროთ. რავი, რავი, შემეშველება ხო არ გინდა. წელი დაიწყეთ. кай. кай გერათქო. წელი დაიწყეთო. რა, ძვაკაცს რო დაუდგებ გვერდში დაშლის მატორ და შენს რო გვერდზე უდგახა. წინასე დამაგვს და ჩართო გასულ ხო აბოთ და ჩემი ძინა ჯგუფი ვერ გაგახსენე. რაღაცაა რეალებია ბავშვები გახსოვდა. აი ეს სცენი არიან ჩემი მეორე ჯგუფი. სულ რამდენი ჯგუფი მოყავს არ ვიცი. ალბათ 2-3. აი ეს ლამაზი გოგო ბიჭები არიან ჩემ ჯგუფში. დღეს გვაქვს სამსახიო გოგოს ფოტოების გაკვეთილი. გაკვეთილი რა მაგასაც. და ერთმანეთი გავიცანთ. აა ეტიუდებს რო გადავალთ ხო? პირდებით რო თქვენ ბლოგის მაყურებლები და ესენც დაემატებით ზუსტად ვიცი. ნახავთ როგორ მუშაობთ აქ. რა თუ გინდა შემოგვიერთდით. მოვედი მოხედი შენ სადიხავი თითქოს იმოზიოში მოდი რა ვიცი არ ვიცი აი როგორი ბობერჩიკი ყავს აქეთ ოჯახში აბა აგონია სიყვარულებში და ოიც გამოდი მე ხელს დაიწავ შენ დაიჭირე შენ გადაიღე ესე როგორც მიჭირავს გუნჯი სენა დედამიწა გიჟი სენაო, ახალი აპდეიტი არის გიჟი სენა. სარკაცაია. ოპა. დიდი мама. ია. ანა ძამე. ჰავა ხოჩ, აი, აბა. აი ესეთი დერსკი მაღაზია. სადაც არჩევანი არის ჰარლის. გადასარევი მოდელები. აი მაგალითად. ნუ ყველას ზა მაინც ეს წოთს. მე კეფის კაცი გავხდი როგორც მივხვდი. როგორ სახელოსნოც არის. ერთადი აქცენტი ჰარლიზია, მაგრამ როგორც ხედავთ, ჰარლის გარდაც დგანან. ნახეთ რა სილამაზეები. ძალიან ლამაზი, აი ძალიან კარგი. უფუ.
ასევე არის კურთკები, მეგობრებო. და მე პირადად კასკები მომეწონა ძალიან. აი ძალიან მომეწონა კასკები. ხა ფასებიც გავარკვიოთ, ხო? მოდი ფასებს გავარკვიოთ. ისაყარო არა. ესე კასკების ფასი რა. აი აწერი აქ რას. უი. უი. ხო, აი ეს ჩემნაირია დაახლოებით, რაც თავზე მაფარია და მოიარა ამ კასკმა მთელი რა სოფლიო ალბათ. თანხები 360. დედა ქვია ამას. და ასე შემდეგ. ბევრი კასკები. აი ეს არის ლამაზი და ფასი არის 480. მირჩევნია ბენდენით ვიარო. ნამდვილად მირჩევნია ბენდენით ვიარო. ნორმალური ფასი თუ ხარისხი გინდათ, კარგი, მეგობრებო, უნდა გადაიხადოთ კარგად. მარტივი წესია. აი ბევრი რაღაცა აქსესუარებია. ვიცით მე ეს ტაქსუარს ახმარობ, მაგრამ როდესაც მოგწონთ. ესე რაღაცები. ყავის შარულები მაგალითად. 355. კურთკა 320. ხარისხი? კარგი. კარგი. ბლოკერ. უცხ გარედან გადავიღე, კარგად გიხსნით, შიგნით ვარ და როგორ მოაკნოთ. მისამართი ზუსტი რა არის? სმეოფე მიკრორაიონი. ხო? პირველ კორპუსთან. ხო, ყველამ გაიგეთ. ფეისბუქზე არის ისიც. როგორ მოძებნო ფეისბუქ გვერდზე? ეს ვიზიტკასაც მოგწაა. ვიზიტკა მომეცი და თან მოტოციკლს. ჯორჯია. აი, უყურეთ მეგობრებო, აი ეს უნდა აკრიფოთ ფეისბუქზე. არა? ხო, რაშმა მოგწონს. ხო. და Facebook page-ს ნახავთ. ხო, გარედან ვიზუალურად გეტყვით მაღაზია როგორ გამოიყურება. ეს ჩვენი ბანდა. აი ესეთი ჯიგარშონებაა. აა, ვიცი მენა ჰარლისტები ხარ. Welcome. მუშტი რა დღეშია? იცანით? იცანით ვინ არის? გიორგი. ეს არის ბოლოს. ჯერ არა. მექის ჩამო. წამოდით. წამოდით. აი ფაური ზოგადად. წამო. აბა, ბიჭო, წამო. ადრია. წადი. Daddy!
გასცავთ ყველას. მართალია გუშინ იყო, მაგრამ მაიცხო და ესაცა. გაუგზელებიათ. ყველაფერი კარგი ორდღიანია, მოკლედ. თბილისობას გიმოცავთ დღევანდელსაც და თბილისის სიმღერა. გვიყვარს თბილისი ჩვენს და ერთი რაღაცა მიუძღვენ. ნახევრად იმპროვიზირებული იქნება სიმღერა, ასე რომ დამკაცრდა თუ გავშიშ გავეშ. აბა, გათხარ. გაგვითვალე და წავალე. დაიდა. ამ გალაქსულ აპარატის შეეძლოს დაპირა და ჩვენს თვალებში ჩახედვა. ზუსტად მისი მოწყვა, მაგრამ კითხავ და ჩემი მარტო დატოვება არ გინდა. ძანეთ მუშტი. ბაჭო, ყველას ეშინია კამერას, რომ თავში რაჭი პანიკა არის. გარბია ხალხო, ეშინია. ეხა ის გამოსაპარე კადრი იყო. არიყო. დღეს ვარ სტუმრად. არის ესეთი გადაცემა იმედის ტელევიზიაში. კულინარიული დუელი. ბატონი ნიკოლოზ ცოლიპიძეა წამყვანი. ოდა არჩი გემრიელობებს გავაკეთებთ რა, გემრიელობებს და ვინც არ უნდა იყოს ჩემი მოწინააღმდეგე, მორალურად გავანადგურებ ბეჭებზე დავწერ. და პირდაპირ რომ დროს გატარებინებთ, აი გაგულავებთ, გაგულავებთ. გადასაღებ მოედან. რო გეგონათ პლასმასებს აჭვენ. არა, ყველაფერი ნამდვილია მეგობრებო, დღეს მე დავამზადებ გემბრიელობებს. ნახეთ ვიკა დაამზადებს გემბრიელობებს. აი. აი ეს რაღაცებს აკეთებს. ეს ჩვენი წამყვანია ნიკოლოზი წულუკიძე იცნობთ. ეხა ამას გაგაცნობთ ამ ამას რა შედევრი შექმნა, სად არის? აი. აი. ძალიან გემრიელია. იწვალე ხო ძალიან? ძალიან გემრიელია. ეს ერთი კერძი ხო გავაკეთე, მეორეს ნახე, შეხედე. გემრიელია. შეგიძლია დაიფიცო ამაზე? კი. აი მე ჩემიც გასინჯე ძალიან, ხო? აბა. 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 ეს კარგია. ხო, მზა პროდუქტისთვის კი ეს გამოგო იყიდა რაღაცებს და უბრალოდ თემზე გაშალა, თორე მე ვიწვალე, შეხედე, ნამდვილად გავაგზავნოთ, აბა კიდევ ის. რატო მზა პროდუქტები, აი კარგი გიორგი რა ხარ. ერთუთ ვერთობით აქ. მორჩით ხო ალბათ ამდენი გემრიელობა ერთად ვერ გაკაჩეთ. აბა?
შებზარეული რო გახდები, ჩაამატე შენს მენიუში აუცილებლად. ესეთ ვიძი არიან ჯიგრები. გამოიხედე? გადაავლო ყველას ალბათ რაც უჭირავს ხელს. ვახში გენაცვალე ბიჭო, ვახში გენაცვალე. ძალიან კარგი ხარ. დაგირეკავთ თუ გადახვალ შემდეგ ტურში. Sollen sie liebe. Это не моё. Аба, дадекит, როგორ იდეკით, დათო, აბა. ესე ვიყავ. ძალიან კარგი გათვალთ, ბანანი. შემოდის რაღაცა. ადამიანს ფემინდი. ატატატა. წინ გადაღება რა გონებს. რაღაცა სიმძაფრე. Hello, is it Gerard? იბთა და ნავში ჯარი და ჯირი. ესე ცოტი გახდა ჯარი და არა. მინო შეიძლება დამჭირდეს ეს პირდაპირ აქედან აღება. წესიერად იმყოფა. მაგას არ არის. აუ, წეღა რა ვითამაში თქვენ არის. შა. ეს პატარა ის როხოს. ვოლი. დაროცა ჯარი. დაროცა ჯარი. საომრად იყვი მე, რა кай ოჯახი ვარ, ნახე იქ. ხო. კოუჩბერ არამდე. სმრმ პტი. ხაჭაპურის გადამყვანი ეს უნდა იყოს ამისი
იქნება ხუდი იქნება ახალი სერიის